ეს გაისმის და მოსაბეზრებელია. ერიორად გაიღო კოცია თუ ნაცია. აქ არაფერს მოგვიტან ჩვენ ეს სიტუაცია. ყოველ დღე რუსთაველზე იმართება აქცია. ხალხი ერთმანეთს აგინებს ლანძარზე და სიმეტებს. ნუ თუ მშობელი არ გყავს, ასე რატომ იმეტებ? ნუ თუ მშობელი არ გყავთ, ასე რა გაიმედებ? რამდენჯერ დაძრს და დაგლინჯებ, რამდენჯერ მთელი გვესია, რამდენჯერ ახლიდან აგვიგებს სმენა და ეკლესია. რამდენჯერ დაძრს და დაგლინჯებ, რამდენჯერ მთელი გვესია, რამდენჯერ ახლიდან აგვიგებს სმენა და ეკლესია. გავაგზელებ მე ჩემ ბაზარს იმედების შესახებ. ერი ნახავს მართველ სახალ სათანადო შესაფერს. თავარი იმედი და პირველი დაივიწყებთ ეს ფრაზები, რასაც ივი გვიჩვენებს და სიმართლეს რომ ვეღარ ხვდები. იცოდეთ, ეს არ არის თავი, მთავარი ჩანს აღიხედვა. ნუ თუ ამას ვერ ხვდები და ნუ თუ ამას ვერ იგებ, ნუ თუ მართლა გონიათ, რომ ვინმე რამეს მოგიგდებ. არა, ჩემო საქართველო, ეს ბრბო არ დაიჯერო. წარსულს უნდა გადავხედო, შეცდომებით ვიმსჯელო. ისტორიას გადავხედოთ, გვიანურად ვიმსგელო. რამდენჯერ დაწვეს და გაგლიჯებს, რამდენჯერ მთელი გვესია, რამდენჯერ ახლიდან აგვიგებს სმენა და ეკლესია. რამდენჯერ დაწვეს და გაგლიჯებს, რამდენჯერ მთელი გვესია, რამდენჯერ ახლიდან აგვიგებს.